რამდენიმე წუთში სასამართლოში ტევ პირველი საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი ნოდარ მელაძე გამოიკითხება. მელაძეს მოსამართლის თანდასწრებით ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფაგლებში გამოკითხავენ. როგორც ცითით, გამოძიება სკანდალური აუდიო ჩანაწერი დაინტერესდა, თუმცა ირაკლი შოთაძის უწყება არ ინტერესდება. საუბრი შინაარსით პროკურატურის კვლევის საგანია მხოლოდ ვინ, რატომ და რა გზით ჩაწერა არასუწოვანი ბერა ივანიშვილი. ტევ პირველის მიერ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებზე გამოძიების მიმდინარეობას მედია ექსპერტები ხელისუფლების მხრიდან მედიაზე ზეწოლის მცდელობა დაბასებენ. ჩემი კოლეგა ქეთი ნადიბაიძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთი, მოვიდა თუ არა სასამართლოში ნოდარ მელაძე, როგორც ვიცით, დღეს მოსამართლის თანდასწრებით ასევე გამოიკითხება სკანდალური სიუჟეტის ავტორი მაკაჩიხლაძეც. რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ნოდარ მელაძე თბილისის საქალაქო სასამართლოში. მოსულები არიან ამ საქმის გამომძებლების და რამდენიმე წუთში დაიწყება გამოკითხვა ტევ პირველის წამყვანის, ასევე პროდიუსერის, საინფორმაციო სამსახურის უფროსის. შეგვიძლია ახლა ჩვენ მოვისმენთ პირდაპირ ეთერში მისი პოზიცია, თუ რას ფიქრობს ამ საქმესთან დაკავშირებით და რა კითხვებს ელოდება საგამოძიება უწყებისგან. ნოდარ, პირდაპირ ეთერში ვართ, თუ შეიძლება რომ გითხრათ, რა მოლოდინი გაქვთ გამოძიებისგან, რა კითხვებს ელოდებით დღეს პროკურორებისგან? გამოძიების განზრახვა რაც იყო, რომ მათ მოეხდინათ რაიმე ფორმით ჩვენი წყაროს იდენტიფიცირება, ჩვენ ის უკვე ვნახეთ და ის უკვე ამოვიკითხეთ იმ განჩინებასა და შუამდგომლობაში, რომელიც ჯერ იყო პროკურატურიდან მიმართული საქალაქო სასამართლოსთვის და შემდეგ უკვე იყო საქალაქო სასამართლოს ამოწერილი განჩინება. ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე მათი საჯარო განცხადებებიდან და მათი მოქმედებებიდან რჩება ერთადერთი განცდა, რომ მათი მიზანია რაიმე ფორმით გამოარკვიონ ვინ იყო ჩვენი წყარო, ანუ ვინ მოგვაწოდა ეს აუდიო ჩანაწერები, რომელსაც დაყრდნობითაც მომზადდა ჟურნალისტური გამოძიება. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ, სანამ ეს კანონი ჯერ კიდევ არსებობს და არ გაუქმებია და არ შეუცვლიათ, გვიცავს კანონი, შესაბამისად აქედან გამომდინარე არ ვაპირებთ რაიმე ფორმით ვუპასუხოთ ისეთ შეკითხვას, რომელიც ჩვენი ჟურნალისტური საქმიანობის ფარგლებში მოპოვებულ ინფორმაციას ეხება. ან დავასახელოთ წყარო, ან გადავცეთ ისეთი მასალები მათ, რომელიც დაეხმარება წყაროს იდენტიფიცირებაში. პროკურორი და პროკურატურა ელოდება მასალებს ტელევიზიისგან, თუმცა თქვენი აზრით ის განჩინება, რომელიც არსებობს, იძლევა ამის საფუძველს, რომ ეს მასალები გასცეთ და ჩააბაროთ? პროკურორს დღეს უთქვამ სახლა მიყვებოდნენ ჟურნალისტები, რომ თურმე ჩვენ გთხოვეს და ჩვენ მოვითხოვეთ განჩინება, ეს არის ტყუილი. პროკურატორიდან ჩემს ტელეფონზე სატელეფონო ზარი შემოვიდა შემდეგი შინაარსით, რომ მათ აქვთ სასამართლოს განჩინება გვაქვს და გვინდა მასალებიო. ჩემი პასუხი იყო: გამოგვიგზავნეთ სასამართლოს განჩინება, გავეცნობით რა სითხოვს და შემდეგ შესაბამისად ვიმოქმედებთ. ხო, იმავე დღეს საღამო სამუშაო საათების დასრულებამდე, დაახლოებით 40 წუთით ადრე, ან 9:30 საათით ადრე, 6:30 იყო თუ არ ვცდები, ფოსტით შემოვიდა სასამართლოს განჩინება. როგორც კი წავიკითხეთ სასამართლოს განჩინება, ვნახეთ, რომ იქ ეწერა რა: ითხოვდნენ კონვერტს და ითხოვდნენ ინფორმაციის ელექტრონულ მატარებელს, რომლითაც წყარომ გადმოგვცა ჩვენ აუდიო ჩანაწერები, რომელიც იყო გამოყენებული ჟურნალისტურ გამოძიებაში. ანუ რა დგინდებოდა? ჯერ ეს კონვერტი ბუნებაში არ არსებობდა, ან საიდან დაადგინეს, რომ წყარომ ჩვენ მაინც და მაინც ინფორმაციის ელექტრონული მატარებლით გადმოგვცა ეს აუდიო ჩანაწერები? აქედან გამომდინარე, იურისტებთან გავიარეთ კონსულტაციები და იმ წუთშივე ამოიკითხეს იურისტებმა, რომ იქ ეწერა, რომ გამოყენებული იყოს პროპორციული იძულების ზომა, რაც პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდიოდა კანონთან, იმიტომ რომ საქმე ეხებოდა მედიას. ანუ მედიას აქვს უფლება, ამას თავად პროკურატურაც აღიარებს, რომ არ გადასცეს არანაირი ჩანაწერი, არ გადასცეს არანაირი მასალა საგამოძიებო უწყებას, თუ კი ის არის მოპოვებული ჟურნალისტური საქმიანობის ფარგლებში და წყარო სარგებლობს აბსოლუტური დაცვის უფლებით. ამის შემდეგ უკვე ჩვენ გავეცით მათ საჯაროდ პასუხი, წერილობითი პასუხი არ ყოფილა, საჯაროდ ვთქვით, რომ ანუ მათი განზრახვა იყო წყაროს იდენტიფიცირება. ამის პარალელურად პროკურატურის განზრახვა იყო იქ და ეწერა კიდევაც მოსამართლის განჩინებაში, რომელიც შემდეგ ჩვენთან ინტერვიუში თავს იმართლებდა და საერთოდ დიამეტრალურად სხვა რაღაცას ამბობდა. მეო, ეს განჩინება კი არ გავეცი, სიუჟეტის ამოღების უფლება მივეციო პროკურორებსო, სიუჟეტზე საერთოდ ლაპარაკი არ ყოფილა, ყველა მედია საშუალებას გამოგიგზავნეთ, გავასაჯაროვეთ აღნიშნული განჩინება, რომელიც ჩაგბარდა და ყველამ კარგად წაიკითხა. და პროკურატურა რომ ვითხოვდით კონსტრუქციით სიუჟეტში, ანუ ითხოვდნენ ინკონვერტს, რომელიც სიუჟეტში ნახა საზოგადოებამ და ინფლეშკას,
თუმცა აქვე თქვა რომ ნებისმიერი ფორმით ფლეშკით ან დისკით ვითხოვთ ამ აუდიო ჩანაწერის მიწოდებას. აპირებთ. მარიამ, რეპორტაჟი ბევრი მოგიმზადებია შენც და ყველა ჟურნალისტი. ჩვენ უსმენდით ნოდარ მელაძეს, რომელმაც გააკეთა განმარტებები მის გამოკითხვასთან დაკავშირებით. როგორც ცნობილია, საზოგადოების პოზიცია და ასევე პირველი საინფორმაციო სამსახურის უფროსიც არაერთა უსვამს ხას იმას, რომ სავარაუდოდ გამოძიება დაინტერესებული არის აუდიო მფარული აუდიო ჩანაწერების წარმოავლობით, ტევე-პირველის წყაროს ვინაობით და რეალურად პროკურატურას არ აინტერესებს ვინ სავარაუდო დანაშაული, რომელსაც ეს მასალები შეიძლება შეიცავდეს. ეს კითხვები ბუნებრივია ჩვენ დავუსვით პროკურორსაც, რომელიც უკვე სასამართლოში იმყოფება და ის ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოძიება დაწყებული არის უკანონო ფარული მასალების მოპოვება გავრცელების მიმართულებით, არ ნიშნავს იმას, რომ არ დაინტერესდება გამოძიება შინაარსით. გარდა ამისა, განმარტება გააკეთა პროკურორმა იმ შესახებ, რომ ტევე-პირველში გამომძიებლები არაპირებენ იძულებით შესვლას და თუ რას ნიშნავს აბა ის ჩანაწერი განჩინებაში, სადაც ლაპარაკია იძულებით აღსრულებაზე, ამ პასუხთან დაკავშირებით მან გადაგვა მისამართა სასამართლოსთან. დღესაც პროკურატურამ ზად არის მიიღოს ის აუდიო ჩანაწერი, თუ რა თქმა უნდა ტელეკომპანიას და ჟურნალისტს სურვილი ექნებათ, რომ ეს ჩანაწერი გადმოგცეს. ანუ თავად სიუჟეტში იყო გასული, რომ ეს აუდიო ჩანაწერი მიტანილი იქნა კონვერტით და მოთავსებული იყო ფლეშ მეხსიერების ბარათზე, ხო? უნებრივი ახლა ჩვენ ვიხემძღვანელით ამ სიუჟეტით. სიუჟეტით ვიხემძღვანელით. სიუჟეტით. ჩვენ შეიძლება რეკონსტრუქციას ეძახით ამათ, მაგრამ ჩვენ ვიხემძღვანელით სიუჟეტით. და რა, რამე სადაო ფაქტია, რომ ეს მიტანილი იქნა აუდიო ჩანაწერი ტელეკომპანიაში, ვინმე უარყოფს ამას? ამოღება, ხო, და განჩინება თავისი არსით არანაირ ძალადობრივ ქმედებას არ გულისხმობს. ამოღება ნიშნავს იმას, რომ მხარეები შეთანხმებული არიან და ერთი მხარე მეორე მხარეს გადასცემს ნებაყოფლობით. პროკურორები ითხოვენ ტევე-პირველისგან ამ აუდიო ჩანაწერების გადაცემას. ტევე-პირველის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი მზადარიან ამ მიმართულებით თანამშრომლო გამოძიებასთან და გადასცენ მას ჩანაწერის შესაბამისი განჩინების არსებობის შემთხვევაში. როგორც უკვე გითხარით, ნოდარ მელაძე, ასევე საქმის პროკურორი იმყოფებიან თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც რამდენიმე წუთში დაიწყება მათი გამოკითხვა და ამავე საქმესთან დაკავშირებით უნდა გამოიკითხოს ამ სკანდალური რეპორტაჟის ავტორი ჟურნალისტი მაკაჩიხლაძეც.